მოგესალმებით მეგობრებო, მე კოტე ვარ. დღეს განვიხილავთ სტაფილო აუმჯობესებს თუ არა მხედველობას, ასეთი ცნობილი მითია და განვიხილოთ მართალია თუ არა ეს. მოკლე შესავალი რომ გავაკეთო და სპოილერი, ნაწილობრივ მართალია. ეხლა ავხსნათ რა შეა საქმე. სტაფილო შეიცავს დიდი რაოდენობით ბეტა კაროტინს. ბეტა კაროტინი არის ნივთიერება ესეთი და ეგ გარდაიქმნება რეტინოლად სისხლში. რეტინოლი არის იგივე ვიტამინი A. მარტივად რომ ვთქვათ, სტაფილო შეიცავს დიდი რაოდენობით ვიტამინ A-ს. ეხლა ვიტამინი A რა შეა საჭირო? თვალში გვაქვს აი ესეთი ჩხირები. ეს ჩხირი არის იგივე უჯრედი. რეტინა შენ ბადურაზეა ეს ჩხირები და რა ფუნქცია აქვს ახლა? როდესაც სინათლე მოდის, აქ გვაქვს როდოფსინი, ესეთი მოლეკულა, რომელიც თავის მხრივ რთული მოლეკულაა, მოკლედ, რომელიც შედგება თავის მხრივ რამდენიმე ორი მოლეკულისგან და პიგმენტს ეძახიან როდოფსინს. და ეს პიგმენტია ესეთი, რომელიც აღიქვავს სინათლეს, შთანთ გავს სინათლეს, სამაგიეროდ თვითონ შეიცვლის ფორმას. თვითონ შეიცვლის ფორმას, წარმოიქმნება ელექტრული სიგნალი. ეს ელექტრული სიგნალი გაივლის ამ თლიანად ამ უჯრეს, ან ჩხირს, შემდეგ ნეირონებში გაივლის, შემდეგ მივა ტვინში. და ჩვენი ტვინი აი ამ წამსულ სინათლეს აღიქვავს და ინტერპრეტაციას გაუკეთებს და ჩვენ ხედავთ. ანუ რეალურად მხედველობა დამოკიდებულია როდოფსინზე. და ეს როდოფსინის წარმოქმნა დამოკიდებულია ვიტამინ A-ზე, ანუ ვიტამინი A-სგან წარმოიქმნება როდოფსინი. შესაბამისად, კრიტიკულად მნიშვნელოვანი როლი აქვს სტაფილოს და ვიტამინ A-ს მიღებას, იმისთვის, რომ ჩვენ დავინახოთ. ხო, ეს ჩხირები პასუხისგებელია ღამის ხედვაზე. დღის ხედვაზე კონუსისებური უჯრედებია და ფერებზე ისინი პასუხისგებელია, მაგრამ ღამის ხედვაზე არის ჩხირები პასუხისგებელი და მნიშვნელოვანია ის, რომ ვისაც ფიზიკა უყვარს, ერთი ფოტონის აღქმაც კი შეუძლია ჩხირებს. ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცა. ეს ნიშნავს იმას, რომ სუპერკომპიუტერია. სხვა შორის გიადვალს ქონდა თავის ლექციაში და იქ ამბობდა, რომ ადამიანის თვალს მე მგონიო შეუძლიაო, რომ ერთი ფოტონის კი აღიქვას და კი ზუსტად ეგრეა. ანუ შეუძლია ერთი ფოტონის სიუსტით აღიქვას წამოსული ინფორმაცია. ძალიან მნიშვნელოვანი ელემენტია ეს, როცა ადამიანს განვიხილავთ როგორც სუპერკომპიუტერს. შესაბამისად, ანუ ვიტამინი A და სტაფილო ყოფილა კრიტიკულად მნიშვნელოვანი ღამის ხედვისთვის. თუ ამის დეფიციტია, ადამიანი ღამე კარგად ვერ ხედავს. ეხლა იმისთვის, რომ როცა მივიღებთ სტაფილოს, როცა ვჭამთ, კარგია რომ ცხიმთან ერთად მივიღოთ, იმიტომ რომ აი ის ბეტა კაროტინი ცხიმში ხსნადია და იმისთვის, რომ შეიწოვოს ორგანიზმა, ცხიმი უნდა მივიღოთ. და ოლივიე მაგალითად, თხილები, ან სხვა ნებისმიერი, შეიძლება ცხოველური ცხიმიც იყოს, არ აქვს მნიშვნელობა, ან ზეთი უბრალოდ. ამასთან ერთად კარგია სტაფილოს მიღება იმისთვის, რომ სრულად შეიწოვოს. სტაფილოს აქვს ასევე ძალიან მნიშვნელოვანი მახასიათებლები, ანტიოქსიდანტი და ანტიინფლამატორული, ანუ ანთების საწინააღმდეგო მოქმედება. ძალიან მნიშვნელოვანია ეს ორი მოქმედებაც, იმიტომ რომ სიმსივნების რისკს ამცირებს, ქრონიკული ანთებითი დაავადებების რისკს ამცირებს, როგორიცაა გულ-სისხლძარღვთა დაავადებები, დიაბეტი, ნეიროდეგენერაციული დაავადებები. ასე რომ საკმაოდ მნიშვნელოვანი მახასიათებლები აქვს ანტიოქსიდანტური. ანტიოქსიდანტურს აკეთებს ისევ ბეტა-კაროტინი. ანუ ბეტა-კაროტინს რამდენიმე ფუნქცია აქვს, როგორც მივხვდით, ხო? ანუ ერთი იყო, რომ აი ამ როდოფსინის სინთეზისთვის არის აუცილებელი, მეორე არის, რომ ძლიერი ანტიოქსიდანტია. ასევე ანთების საწინააღმდეგო მოქმედება აქვს. პოლიაცეტილენი ესე ეძახიან შეიცავს, რომელსაც აქვს ანთების საწინააღმდეგო მოქმედება და ქრონიკულ ანთებას განსაკუთრებით და იმ ანთებას, რომელიც ასაკთან ერთად ორგანიზმში გროვდება ხოლმე, ამცირებს და საკმაოდ დიდი უპირატესობა ეს რაც აქვს. ასევე ჯანმრთელობასთან დაკავშირებით ჯანმრთელობას შევეხოთ, მოდი, სტაფილოს და ჯანმრთელობას, ანუ რა კვლევები გვაქვს, რა ინფორმაცია გვაქვს. ჩვენ გვაქვს ჩატარებული კვლევები, ჩვენ რა მეცნიერებს აქვს ბევრი კვლევები ჩატარებული და ამცირებს სიმსივნების რისკს, ანუ სიმსივნების განვითარების რისკს ამცირებს. სიმსივნის რისკს. ეს ძალიან მნიშვნელოვანი მახასიათებელია. მაშინ როცა
ზოგადად მიიჩნევა, რომ ვიტამინი A თუ ვიტამინ A-ს როგორ საკვებ დანამარცხებულობს ადამიანი, შეიძლება გაზარდოს სიმსივნის რისკი. მაგრამ ამ შემთხვევაში პირიქით სტაფილო სიმსივნის რისკს ამცირებს. ასე რომ ეს მნიშვნელოვანი მახასიათებელია ძალიან. და ეს მეტაანალიზებით არის დადასტურებული და არ არის ერთი და ორი კვლევა. მეორე ძალიან მნიშვნელოვანი რაც არის, ქსოვილების ზრდისთვის არის ის. ამიტომ ევნებიან ხოლმე ბავშვებს, რომ სიმაღლეში ზრდა თუ გინდა სტაფილო ჭამეო, იმიტომ რომ ქსოვილების ზრდისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი. ზუსტი მექანიზმი არ არის ცნობილი, თუმცა არის ვარაუდი, რომ ბირთვულ რეცეპტორებზე მოქმედებს და შეიძლება მაგედან იმ გენების გააქტიურებას იწვევს, რომელიც აუცილებელია ზრდისთვის. ასევე იმუნურ სისტემას აუმჯობესებს. იმუნური სისტემის ფუნქციონირებისთვის არის მნიშვნელოვანი და ასევე აქ არის მოსაზრებები, რომ გარკვეული გენების სტიმულირებას ახდენს და გარკვეული გენების დათრგუნას ახდენს, რომელიც პასუხისმგებელია იმუნურ სისტემას და ექსტრაცელულარულ მატრიქსზე, ანუ უჯერეთ გარე მატრიქსის ფორმირებისთვის არის მნიშვნელოვანი. ეს არის ქსოვილების სიმტკიცისთვის, აი კოლაგენი მაგალითად იცით ალბათ, რომელიც კანის ელასტიურობისთვის ელასტიურობისთვის ძალიან მნიშვნელოვანია და თუ კოლაგენი არ არის, კანი დაბერებულად გამოიყურება. აი მაგაზია პასუხისგებელი სტაფილოს მიღება და ვიტამინი A. ეხა რა სიწვევს, როდესაც გვაქვს ვიტამინი A-ს მნიშვნელოვანი დეფიციტი? იმიტომ ვაერთიანებ ვიტამინ A-ს ამ შემთხვევაში და სტაფილოს, რომ სტაფილო, ერთი ცალი სტაფილო შეიცავს 200% დღიურ ნორმას ვიტამინი A-ს. ვიტამინი A-ს დღიურ ნორმა შეიცავს 200% ერთი ცალი სტაფილო. ანუ წარმოგიდგენიათ ხო რა მასშტაბზეა საუბარი? ანუ აი ესეთი საგანძური გვაქვს რეალურად ხელში და შესაბამისად მნიშვნელოვანია, რომ გავთვალისწინოთ და მნიშვნელოვანია, რომ მივიღოთ. ასევე 2 გრამ ბოჭკო, საკვებ ბოჭკო შეიცავს, ესე ძალიან მნიშვნელოვანია, მათ შორის სწორი ნაწლავის კიბოს პრევენციისთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის საკვებ ბოჭკოების მიღება და ექსტრემალურად მაღალ დონედ მიიჩნევა, რომ 63 გრამია დაახლოებით ერთი სტაფილო. 63 გრამში შეიძლება იყოს 2 გრამი საკვები ბოჭკო. ეს ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან მაღალი დოზა. რაც შეეხება, როდესაც გვაქვს მნიშვნელოვანი დეფიციტი ბეტა კაროტინის და ზოგადად ა ვიტამინის, რას იწვევს? იწვევს ქსეროფთალმია ქვია, უხეშად რო ვთქვათ, შრება სრულია და ეს რქოვანა და საბოლოოდ შეიძლება სიბრმავე დაემართოს ადამიანს, ან თვალის გარეთა გარსი სრულიად შეიძლება განადგურდეს საბოლოო ჯამში. ასევე კანის სიმშრალეს იწვევს და სასუნთქი გზების ხშირ ინფექციებს. რა თქმა უნდა, ეს პროცესი შექცევადია თავიდან, ნუ თუ ძალიან შორს წასულია, შეიძლება სიბრმავე ვეღარ აღდგეს. გააჩნია როგორ დეფიციტია და რამდენი ხანი გაგრძელდა ეს დეფიციტი. ეს იყო რისი თქმაც მინდოდა სტაფილოზე. ჯამში რო შევაჯამოთ, სტაფილო არის ერთ-ერთი საუკეთესო სუპერპროდუქტი, შეგვიძლია ასე დავარქვათ. აქვს განსაკუთრებული მნიშვნელობა მხედველობაზე, თუმცა მხედველობის გაუმჯობესებას არ იწვევს ჯანმრთელ ადამიანებში. აი ვისაც დეფიციტი აქვს, იმაში რა თქმა უნდა იწვევს გაუმჯობესებას, მაგრამ ჩვეულებრივ ჯანმრთელ ადამიანებში, ვისაც არ აქვს ა ვიტამინის დეფიციტი, იმაში მხედველობის გაუმჯობესებას არ იწვევს, მაგრამ მხედველობისთვის არის საცოცხლო მნიშვნელოვანი, როგორც წყალი რა, ანუ წყალი, ან დამატებით ახლა თუ ნორმაში სვავ წყალს, დამატებით რომ წყალი დალიო, განსაკუთრებულ სარგებელი არ გექნება, მაგრამ თუ წყლის ნაკლებობა გაქვს და წყალს დალევ, ძალიან მნიშვნელოვანია. აი ესეა დაახლოებით სტაფილო. სტაფილოზე რაც უნდა დავიმახსოვროთ, ბეტა კაროტინი შეიცავს და გარდაიქმნება ა ვიტამინად, ჯამში რეტინოლი რასაც ქვია, და აუცილებელია როდოფსინის ესეთი პიგმენტია თვალის ჩხირებში. ჩხირები, უჯრედებს ქვია ჩხირები, რომელიც არის ფოტოსენსიტიური, მისი წარმოქმნის არის მნიშვნელოვანი. აი ეს არის ისი თქმაც მინდოდა. მადლობა რომ მისმენდით, მადლობა რომ გაინტერესებთ. თუ მოგწონთ ჩემი არხი, დალაიქეთ და გამოწერეთ. მადლობა ყურადღებისთვის.